როგორ გაგიჟდა ეს ხალხს ვაფშე? ეგ არის შედეგი პროპაგანდის. სად ანუ არა, ამათ ეხლა პროპაგანდა არ ჭირდება, ეს ალბათ ეს არ ვიცი ვაფშე. ეს მოდი კიდევ ერთხელ უყუროთ ამ ვიდეოს, უბრალოდ ადამიანი რაც დაიბადა და რა ვიცი ძაღლია თუ რაღაცა რა. პროპაგანდის შედეგია, აბა რის? ნახე როგორ წმოტონდი გადატრიალა. ისინი მოიცი მოიცი მაგას რო გააკეთებ, ხო? არა, ბოდიში. ეხლა ნახე, ისინიც არიან ძაღლები, ერთის რომ მისმინეთ. ისინიც არიან ძაღლები და ესეც არის ძაღლი და ეგ გამოუხატეს პატივისცემა, რომ დიდი გადატრიალება და და აქ ხალხი და ტიპი ეხლა ეს კაცი სანამ რო შეხვდეს რა, წარმომიდგენე რაღაც ის რიგში ცოტა ისეთი სახით რო გამოხედოს და რო ტიპი რო გონიათ რო და თურმე ადამიან ძაღლების მას გამწვრთნელი რო არის. ეგეთი პროფესიაც არსებობს თურმე რომ ადამიანებს მადლობა მე ერთ რომ რავი ეგეთი რაღაცა აქ არ ხდება ძმაო. ეს ეხლა სიგიჟეა ესეთი რამე რომ ადრე ვინმეს ექნა გიჟი და გამოიყვანე გადაუღებდნენ და აი ძაღლი 100-იანზე წაიყვანენ ეგ კი. და რა ემართება როგორ რანი ვიყავით და სად მივიდივართ და როგორი რეგრესია.